ჩვენ მიმყოფებით კასპის ცემენტის ქარხანაში, სადაც არსებობს წარმოების სრული ციკლი. თავდაპირველად ნედლეული მოემართება კავთისხევის კარიერიდან საჰაერო საბაგიროს გზით, საწყობდება ქარხნის ტერიტორიაზე და შემდეგ ხდება მისი დამუშავება და სპეციალურ ღუმელებში კლინკერის წარმოება. Ძირითადი ნედლეული გახლავთ კირქვა, რომლის საფუძველზეც მიიღება კლინკერი. Შემდეგ კი უკვე ღუმელებში გამომწვარი კლინკერი მიემართება წისქვილებისაკენ სხვადასხვა მასალებთან ერთად, სხვადასხვა დანამატებთან ერთად და ხდება ცემენტის დაფქვა. კასპის ცემენტის ქარხანაში ცემენტის დაფქვა ხორციელდება თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით. Გასულ წელს კასპის ცემენტის ქარხანაში განხორციელდა დაახლოებით 5 მილიონი ლარის ინვესტიცია, რის საფუძველზეც წისქვილებზე დაყენდა სეპარატორები, რის შემდეგაც დაფქვის პროცესი გახდა დახურული ციკლის. კასპის ცემენტის ქარხანაში არსებობს სილოსები, რომელშიც ინახება უკვე დაფქული პროდუქცია და შემდეგ იმის მიხედვით თუ კლიენტს როგორი სახით სურს ცემენტის მიღება, ხდება ცემენტის მასთან მიწოდება. Მუშაობს როგორც შეფუთვის მანქანები, სადაც დაახლოებით ერთი შეფუთვის მანქანა ფუთავს 60 ტონა ცემენტ საათში და არსებობს ასევე სპეციალური ცემენტმზიდები, რომლითაც ნაყარი ცემენტი მიემართება კლიენტისაკენ. დამატებით მესამე ტრანსპორტირების საშუალება, რომელიც გახლავთ ვაგონების დატვირთვა, რომლითაც მარაგდება სუფსის ცემენტის ტერმინალი კასპის ცემენტის ქარხნიდან. Და თუ კლიენტისთვის მოსახერხებელი იქნა კინიგზის საშუალებით ცემენტს მიღება, მაგ სერვისსაც თავაზობთ მომხმარებელს. ამ დროს მშენებლობაზე